Arčanobamde ძალიან ცოტა დრო რჩება კანდიდატები ხმის უმრავლესობის მოსაპოვებლად. Ყველა ღონეს ხმარობენ. Მეცნიერები კი ცდილობენ გაარკვიონ თუ რა ფაქტორები განსაზღვრავს ჩვენს არჩევანს, ვის და რატომ აძლევთ ხმას არჩევნებზე. Რომელ პოლიტიკოსს მისცემდით ხმას? Ფოტოზე თითქოს ყველა ერთია. Ექსპერიმენტში მეცნიერებმა სახეოდნავ შეცვალეს. Ის ზოგან ცოტა მკაცრია ან ოდნავ ნაზი. Princetonის უნივერსიტეტის პროფესორ ფსიქოლოგ ალექსანდრე თოდოროვის თქმით, ეს არჩევნებზე დიდ გავლენას ახდენს. Ექსპერიმენტში მემარჯვენეებმა ხმა მისცეს უფრო მკაცრ, დომინანტური გამომეტყველების კანდიდატის სახეს. Ზუსტად იგივე გზავნილით, ლიბერალებზე მეტი ეფექტი ჰქონდა პოლიტიკოსის ფოტოს, რომელშიც კანდიდატს უფრო რბილი, ქალური გამომეტყველება მივეცით. ციგნში სახის ფასი აღწერილია ის უზარმაზარი გავლენა, რომელიც ჩვენზე მხოლოდ გარეგნობაზე დაყრდნობით გაკეთებულ გაუცნობიერებელ შეფასებებს აქვს. Ეს კი ხშირად არჩევნების ბედს წყვეტს. მეცნიერებმა უმარტივესი ტესტით არჩევნების შედეგის განსაზღვრა შეძლეს. Მათ ადამიანებს ნამდვილი კანდიდატების ფოტოები აჩვენეს და ჰკითხეს: გარეგნობით ვინ უფრო კომპეტენტური გეჩვენებათ? 70%-ში არჩევნები მოიგეს მათ, ვინც გამოკითხულებმა მარტო პორტრეტებით შეარჩიეს. მართლა გამიკვირდა, რადგან ეს ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნები იყო. ამაში უზარმაზარი ფული იდება, უამრავი ფაქტორი მოქმედებს და მაინც ჩვენ შედეგის განსაზღვრა მაღალი ალბათობით შევძელით. რაც უფრო ნაკლები იცის ამ მრჩეველმა პოლიტიკოსზე, მით მეტია გარეგნული სტერეოტიპებით არჩევის შანსი. Შეიძლება ითქვას, ისინი სწორ ინფორმაციას არასწორ ადგილზე ეძებენ, რადგან ეს უფრო მოკლე გზა, უფრო იოლია. მსგავსი რამ ფსიქოლოგიაში კარგად არის ცნობილი. ჩვენ ბევრ გადაწყვეტილებას სწორედ ასეთი იოლი და მოკლე გზის გამონახვით ვიღებთ. თურმე სანდომიანი გამომეტყველების ხალხი ბანკში კრედიტს უფრო დაბალ პროცენტში იღებს. უხეში გარეგნობის ბოროტმოქმედი კი უარეს სასჯელს იღებს. ბოროტმოქმედთა შორისაც კი სასამართლო სიკვდილით დასჯის მუხლს მათ უფრო უყენებს, ვინც ნაკლებ სანდომიანად გამოიყურება. ეს ყველაზე დრამატული მაგალითია იმის, თუ რა როლს თამაშობს გარეგნობა ადამიანის ცხოვრებაში. პირველი შთაბეჭდილება მეცნიერთა განმარტებით ხშირად მცდარია, მაგრამ ის სწრაფია და ავტომატური. რთულია ადამიანი ამას გადააჩვიო. საუკეთესო შემთხვევაში სჯობს იცოდეს, თუ რადით გავლენას ახდენს გადაწყვეტილებაზე გარეგნობით შექმნილი სტერეოტიპები და ამ ადამიანზე ბევრი სხვა ტიპის ინფორმაციაც მიაწოდო. არჩევნების შემთხვევაში კანდიდატები რაც შეიძლება უკეთ უნდა შევისწავლოთ. ინფორმირებული ადამიანის გარეგნობით მოტყუება გაცილებით რთულია.